Gerçekten, gerçekten. Ben de liderim abi, adıma bir zina var. Mad love, mad love. Mad love dedim. Ben obyektu ataşıyorum. Ben obyektu ataşıyorum, evet. Gahakt obyektu ataşıyorum, sükleba. Ucleba. Tkven tuis, tkveni lideriz interese bu promisyonlovania tu. Tkven mes interese. Gamata legatsu mamusha verti. Gekitve mes musha. Gamata da ikido. Kato gamir vikhar. Ikid mokse. Ai, nu nerviulu, akchis, akchis. Jo, gamata da. Kato gamotseli jurnalisti khar, akchis, aga nerviulus. Tatareuli ara khar bekitkhebi. Ui, ramsis kho, mik. Gari umori patroni khar. Ken, yeratsak tskhos veran khol, patano utaga. Isa? Ისე არ გააკეთოთ, რაც არ არის გასაკეთებელი. რასაც კეთდება, ის გადაიღეთ და გააშუქეთ. ბატონო, ნორმალურად გააშუქეთ. თქვენ ქვეყნის ქვეყნის ინტერესები უფრო მნიშვნელოვანია თქვენთვის, თუ ბატონო ბიზნეს ინტერესები მნიშვნელოვანია. თქვენი ლიდერის ინტერესები უფრო მნიშვნელოვანია. ეკითხები, რომ გამეცნობთ. ბატონო, ცემ პასუხს. ბატონო, იქნებ იმასთან დაკავშირებით მაინც მითხრა, ამა ბატონო ბიზნე ერთხელ მაინც რო არ გასულა. ერთხელ მაინც რო არ დასულა, გასულა დაღუპული გმირების საფლავებზე. და მემორიალზე. ერთხელ მაინც გამეცნობთ, პასუხი გესმის? რა მოუწონა რა არის კითხვა? Mi arvits khos gisona pasuk sarts datsili ara khar. Jer amoish damgebis da ara tventis. Me mak shentan kitkhvebi. Mi ara mak shentan kitkhvebi. Me mak kitkhvebi, ar unda damse pasukhi? Alibasto, tu rakvia shen? Aliwa. Sakhelebi da sakhelebi magari gereba shen ara? Magari gereba ara. Jer kaplian tsqali daliebi serebis tis kai. Momismet. Khekhar batoni biznes piari takavebi. Ei, chiar dacă am. Ramdes ghiștia, mărturii, mărturii, ramdes ghiștia. Ăla rogam să spun ramdes ghiștia. Ramdes ghiștia, batonul ăsta. Ghiștia. Douglasese me. Khabaton Ekaterinese, ber ramdes ghiștia. Ramdes ghiștia, da, îți va iscomșo. Ai adică. Magaroz, ara, problema, dar îți rog să pasuci cămeți chiar, cai. Gastore microfonul cargan. Gastorebuli macre microfonul. Da, mator, daizahe da. Sirchiri aru ark, sirchiri aru. Mator, daizahe. Șenful lamazat gamogdis mator, ro izahi. Oh. Ei, lamazat gamogdis. Cai mașini, moemzedet. Om მომზადეთ არა მომზადელი თქვი ჯობია როგორც ეკატერინე მომზადეთ მომისმინე 1 2 3 აბა ეხლა გაყევით გამგებელს თქვა რა აი ისე ხშე ბრძანები თქვა გაცემ აი ვიცი მოგავწე რაითო რა მე რა რა სიზა მაგით არაფერს ფოტო ბრძანები თქვი ხერხა შეჩვეული არის სტრახო გამგებელი ხერხა შეჩვეული მე გავალებებ კიდევ ბატონი ხერხა შეჩვეული მითითებს იგებ ისიც არის ამდენს გიხდია ახლა ხარია ამ სიჯანში ბატონო და რამდენს გიხდია ამდენს გიხდია არის სტრახო შეხო მილიონის გიხდია ხო საბოლოო ფიტა აღიარე ძალიან გო ბატონო უტა გიხარ გამატარები ნიფ მანქანას არის სტრახო რო დავაჯინე გავაკატავე მადლობელიო ასეც გასაჭირო ესეც ბატონო უტა მოთხილი ხა აი ხილი რა არის ნერვიულობა ნერვიულობის დროს ხილი შამაიცი ხოლმე არ გადავარდი 15 წელს მე არ დამარდა და შეხო ექსკლუზივი გექნება როგორ გადავარდი არ დამაბრალო გინდა მოგიწყვეტო არის მადლობელი ვარ მადლობელი იქნებ გინდა მადლობელი ხო და აი ლევგენი მე მოწყვეტილი ალერგიას მომწყვეტა ახლა ხილმა ალერგია მომწყვეტა მომისმინე ეწუ მე ეწუ არ გადაგაგდები უგეშინი არ გადაგაგდები უგეშინია ხალხო იცნობთ ამ ხალხს ვინმე იცნობთ რაუნდა ერთი ეს მაინც შენ ხო გიცნობენ დაქირავებული ჟურნალისტი ხარ ჩვენი არის გავიწიეთო მანქანა შენ ხო გიცნობენ დაქირავებული მანქანა გავიწიეთ ამდენს გიხდია დაქირავებს ამდენს გიხდია მანქანა გავიწიეთ ამდენს გიხდია მე ბატონო და გითხარი შეებაში გაჩენილ კითხვებს გისმამთ შენ პირადად შენ ამ შემთხვევაში გამიგე მე რა კითხვა ხო საზოგადოება ჩემთან რა უნდა როგორ არ აქვს ჩვენს მიმართ ამდენს გიხდიან აინტერესებს საზოგადოებას ერთი ინტერესი გამარჯვება რა გჭირს ახალგაზრდაკაც რა გაკარკალებს ბატონო დადიხართ აქ იდეს ნიშანია ახალგაზრდაკაც ხამარი ჭოლაძე მომისმინე რამდენს გიხდიან რამდენს თქვი მართლა გულახდილა თქვი ხო რა ოქტოს გამგებელო გესმის რამდენს გიხდიან თქვი კიდე გარდი ხარკა ხო კიდე გარდი ხა აი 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 გადაიღე აი გადაიღე დღეს ცოტა აგიღია დღეს ცოტა აგიღია მეტყობა და გამოგვიდა სიუჟეტი ბატონო უტა აი მომზადილი სიუჟეტი აქვს ხო დღეს დაცულია შეგადება აცობა ბატონო გამგებელო ანუ მომისმინე ანუ მომისმინე აკეთე ხარ ხარ შენ ახამოსული როგორ არ ახარ დაკეთე ხარ აბა რა ხარ ვიდეოლოგია. რა კაგი მეგობრები, სული მასტერ კლასები და ასე. თქვენ ახლა კითხვებზე გაგვეცით. ბარგა. ოღონდ მარტო დაიცახე და წამოვიდეთ. დაიცადე 1 2. მოდი, მოდი, მოდი. აბა. მოდი მარტო მოხუარა. ბატონო, გაგვეცით რა პასუხი და მე 2 2 სამი კითხვა პასუხი. და მე იყო სურათები ბატონო უტა. ამდენს გიხდიან ხარ.
ამდეს გიხდიათო, გიხდით კონკრეტულ სიუჟეტში, ამდეს გიხდიათ. ამდეს გიხდიათ, ამდეს გიხდიათ, კონკრეტულ სიუჟეტში. და ხელი არ გამოაქნია ცუდი. გასქვია გამოაქნია. მანდილო როგორ უნდა ელაპარაკო არის? ცუდი არაფერი. არ უნდა ელაპარაკო მანდილო სასო. არის რომ უნდა ელაპარაკო მანდილო სასო. არის ისე როგორ უნდა ელაპარაკო მანდილო სასო. უნდა ისე ხარ კაც და მანდილო სასო როგორ უნდა ელაპარაკო არის? მე პროკაციები. გასქვია ბიჯო არა ვარ მე. არ ვარ ნორმალურად დაილაპარაკე. არიე გასაქია. ეს მე. ეს ეგრე იქცევიან და სულ სადაც შევი თქვენ ეხლა. ეხლა გნახეთ. ეხლა გნახეთ. ეხლა გნახეთ. როგორ ახართ ხალხო? გაგვეცი პასუხი. ჩვენი არ არის რა თქვა გასულა, გაჭრებულ მოსახლეობასთან ბიზნეიანიშვილი მითხარ. ტოლი მოსახლეობა, ტოლი მოსახლეობა. ჟურნალისტი ვარ. შენ მის პრესა მსახურ წარმოადგენდა, შენ იცი ყველა. საერთოდ მინდა ილაპარაკო. შენ არ ცხვენია, რა უნდა მელაპარაკო მე? ხო. ხო, არ ცხვენია და რა უნდა მელაპარაკო. ბიზნეი ივანიშვილის პიარს ემსახურები. ჩვენი არ არის მაგრამ. პიარში რამდენს მოიძავებით? მომისმინე, პიარში არ ვიძავები რა მაგ ამასთან. ამაგ ამასთან დასაზრდა. სოფელში ხათა თუ რამე გაიგეთ ეს ფოტო. სოფელში რა რაღაცას მოიძებს. რას დაგებ თანამკაზან ეს რას დაგდებს ნახაცნობა. გამრავს და კითხავს ისო პასუხს ამცემს. პასუხს არ ცემს. რა დინა დამანებ შემეში ხალხო დამანებეთ. ა ბჭო ბჭო კაცი გამოჩდება სულ. შენ თვითონ მოწმინდა, იქნებ კარგად გამოგივით. შეურაცხყოფას მოგვაყენებ ბატონო და. შენ უფრო გამოგივა მაგ კარგად. შემეში რა დამალებ თავი. შენ დაკვეთები კარგად გამოგდის. შენ ხარ დაკვეთილი ჟურნალისტი. გამოგილო. ბიზნა ვინაშვილის პიას ემსახურები. რა თქმა უნდა, ბიზნა ვინაშვილის. ბიზნა ვინაშვილის პივარ პიარითაა დაკავებული და ქართული ოსმალის პიარა. მე ემსახურები საზოგადოებაში, საზოგადოებაში. ვინ არის შენ ეს საზოგადოება, იცი? ამიხსენე რას ნიშნავს საზოგადოება? შეთვის ვინა საზოგადოება, იცი? ბიზნა ვინაშვილი და ქართული ოსმალი. შენ ამიხსენე რას საზოგადოების წევრები არიან ყველა ესენი ხა, ვინც არიან ეს? საზოგადოება ამიხსენე რას საზოგადოების წევრები არიან ყველა ეს, ვინც არიან? შენ საზოგადოების ნაწილი ხარ? კითხვას გისურვებ. შენ საზოგადოების ნაწილი მართლა არა ხარ? მე კი არა, მე საზოგადოებას ვემსახურები. მე არ ვიცი. საზოგადოებას ვემსახურები და საზოგადოების ნაწილი ვარ ამავდროულად. ხო, საზოგადოების ნაწილი ვარ ამავდროულად და შენ მართლა არ ხარ საზოგადოების. შენ ხარ დაკვეთილი. ხო. ხო, და რა შეკვეთას გაძლევენ? მილიონებს გიხდიან თურმე, როგორც შენ გააკეთე და ჩადება. ინფოს კარატოა, ძირითადად მითხარი. დაწყნა. დაწყნა. ვიძინა იმას, ვიცი, კატო არის. დაწყნა. დაწყნა. დაწყნარებული ვარ, შენ დაწყნა, დაწყნარებული. ჩაჯექი მანქანა. შენ გაკითხოვე პასუხს შეგეძლო. მე რა მაგას დაწყნარებული. დაწყნარებული. რა შე? როგორ? ნერვიულობ, დაგიფიქრე. დაგანერვიულობ. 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 არამინ როგორ არის? მუშაობის საშუალება არ მაძლევ. მუშაობის საშუალება გამოიხატე. რაში გამოიხატე? გეძახიათ საშუალებას. რაში გამოიხატება? მუშაობის საშუალებას არ. რაში არ გაძ? რა დროს? რაც და მაქსიმალურად შეეცალე გამგებელი, გამგებელთან არ მიგო. შემეცალე კითხვა დაგიში, პასუხი არ გამეცი არც ერთ კითხვაზე. შენ რატო უნდა გაქცია ხა პასუხი? შენ ხარ მედია, მე ვარ მედია. საზოგადოების ინტერესის სამსახურები, საზოგადოების არ უყვები და გაგვეჭი პასუხი ბატონო უტა თუ შეიძლება. უყვეთილი მედიის ჟურნალისტი. მოიდავ. აუ რა წოდო ახარ პოსტა შეიძლება წარმოიდგინე რა წოდო. დადიხართ აქიდი გაშკათი ვირულობის ფაქტორია ეს ბატონო უტა. მამუშავით ხალხო რა? რა რა რაში? ხალხს რაღაცა უნდა შეგეკითხო. ზოგი მეგობარია, ზოგი ისე. მეგობრებს გაესაუბრე უკვე ნახე კიდევაც შეიძლება. ხო, მაგრამ იქნება სხვა საქმეც მაგრამ. დამატე. გაგვეცი კითხვის პასუხი. შეგიძლიათ? აი. ეს ფიტოს წამოდით ჩვენთან სახლში. შეუძლია და კითხვაზე კან. აი როგორ როგორ უშველეთ ახლა ამას? შეიძლება დაგისვათ კითხვა? შეიძლება თქვა. შეიძლება კითხვა დაგისვათ. მე შეყევი გეშველება, მიდი. ერთ კითხვას დაგისვათ. მოგშოთ ამათი საქციელი ახლა სასაკეთ. არა, არა. როცა კითხვებზე პასუხს აქვს ჟურნალისტი ეს ნორმალური არის? კითხვა. კითხოს რო კითხვა დაგისვი. ჟურნალისტი ხალხი ვინიშვილის პიარით დაკავებული. ჟურნალისტი და მილიონებს გიხდიან. მაცადი ჟურნალისტი ჟურნალისტი შენი განცხადება. შენი განცხადება არის ეს, როცა ჩვენ ჟურნალისტებს გავხდით. ჩვენ ამელაბარაკებთ ახლა ქალბატონს ელაბარაკებ. მე გეკითხები თქვენ. მე გეკითხები თქვენ. არ მომწოს რა თქმა უნდა და არც მომწოს ამათი ხელისუფლება არავინ. როცა დაკვეთილი ჟურნალისტები მოდიან და კონკრეტულ დავალებას ხებულობენ ბატონი ბიზნესისგან, ის პრობლემაზე არის. მე საზოგადოების ასოციაციები ხარ ბატონო. თქვენ იღებთ, თქვენი კომენტარი იყო კითხვაზე, თქვენი პასუხი იყო კითხვაზე. რომ მე მიხდიან მილიონებს, მილიონებს ხდის ბატონი ბიზნესა კითხვაზე. ქალბატონი გეკითხებს გის. კონკრეტულ კითხვებზე მიხდის მილიონს. აქეთ მოიხედე გიო. ამათა საკმარისად მოქცეს, მითითება მოქცა ოპერატორი. თქვენ მე მგონია ერთმანეთს უფრო იმაშოვით, ვიდრე ხალხის ასიზიარებ, ხო? როგორ? ამბიჩთან უფრო გაქვირადი რაღაცა ვიდრე ხალხის ასიზიარებს. უტასთან მაგ კონკრეტული კითხვები. აი კონკრეტულად თუ შეიძლება, აი რა მოიტანეს და რა მოხდა დღეს? ვინ არის? არ ვიცი, გამოვედი ამ წუთში, რა მოხდა, არც მე არ ვიცი. რაღაც მოიტანეს ფქვილები თუ შაქარი თუ რაღაც. არ ფლობ. არ ვიცი, არა, აი ხალ გამოვედი რომ გავიგონე ხოლმე. ხო, ბატონო. ხო. მე რა ვიცი. ეგეთ მადლობა. ვინ ხარ და თქვა? რა მოიტანეს? რა მოიტანეს? რა მოიტანეს? რა ზე მოგიტანეს? რა ზე მოგიტანეს?
მიზეზ რომ დაზარალებული რო ვარ, იმიტომ რომ მანამდე მოგიტანეს, მანამდე მოგიტანეს. წინა საათში მოგიტანეს. თქვენ მოგიტანეს მარტო და ამ კაცს. თუ არიცი, მაშინ ულაპარაკო. მე ულაპარაკო, მე რას მომიტანეს ეს. ხო და მანამდე რატო არ მოგიტანეს თქვენ? მარტო თქვენ თქوار შემოიფარგლება ეს სოფელი. მოდი რა ზღურა. თქვენ აკეთებს, თქვენ საათში მოგიტანეს. არა, კითხავს გი სოფელი. ივანიშვილი თან სიძლევაო და ხელისუფლებამ თუ რამე მიუტანა, მაშინ ეგ არაფერი. ხილავს კამერა ხელში რა პრობლემაა კაცო. ეს ვის? აა, კარგად გამოდის. მასე რო ხიჟინებდი კითხოს ეს სიმართლეს გამომდე. წვიდან მოდი. სიმართლეს გეშინია. რა მინდა იციგიო თქვი? დავიჩოქო ახლა და ღმერთო შენ უშველე. მედია ჯგუბს და შენ უშველე. მათ შემქმნელებს. თქვენ პირადად რაღაცა გინდათ ამ ბიჭისგან თუ არა ხალხის არც თუ არის ამას პასუხს რატო ამც რატო გაურდიხარ კითხებს რატო გეომი გეკითხები კითხებს რატო გაურდიხარ ხალბატონს დაუგდით ყოლა რაღაცა უნდა გითხრათ ხალბატონმა თქვა რაც უნდა სათქმელი ახლა აქ სათქმელი ამ ბიჭისგან კითხვაზე ხალბატონო მე უსვამ ბატონუკას კითხებს და პასუხს არცებს არც ერთ კითხვაზე არის დაკავებული ბატონო ბიზნესმენიშვილის კლიენტთან მაინტერესებს ერთს არა როცა ნახე ბატონი ერთს ხალბატონო მადროვეს რა მუშაობს შეიძლება მადროვეს მუშაობა ხალხს ხო და მაინტერესებს ერთი არეშე ანცხადების გარეშე როგორ დავხედე? მე უბრალოდ გაგიშვებს სამსახურიდან. აგარ აგარ ექნება. მინდა გაჯანიძე კონკრეტულად. როგორ გეკადრება ქეშება? რომელმაც აქ დაგინეკა და იცოდა უკვე. ნუ განკალო გარჩე. ნუ გარგი ხარ, უბრალოდ ასე. ღმერთო შენ უშველე მედია ჯგუფს ინგა ჯაჯანიძე და დანარჩენებს ვინ შექმნათ? აი ტივის, რეალ ტივის. როგორ გეკადრება? ბაცხნის და ღმერთო შენ უშველე იმანიშვილის დაკვეთილი ბატონო. დავალებით ის უშველს ჟურნალისტებს თქვენი ბენი სახით. მართლა ეს ლურჯი ფერები და თეთრი ფერები მოცნებასთანაა დაკავშირებული. ეს ლურჯია? ეს ბეიჯი. მე კომედიურ როლში გამოგივიდეს უფრო ლამაზად. კი ვიყავი. ეს შემაზმეთ კომედია რა გაუნა ეთამაშოს ამ ეს კომედიას თამაშობს ახლა. აი, ეს იგივე მიიღეთ. დავალება რომ გახვიდეთ, ხო? ანუ შეასრულე შენ ისე უკვე? ანუ შეასრულე თქვენი სიუჟეტი გააკეთეთ და მომისმინეთ აკითხათ. ვიც ჩაირიცხავ და შენ რა უნდა მითხრა? ერთ კითხვაზე ვერ გამეცი ნორმალური პასუხი და რა უნდა მითხრა? რა უნდა მითხრა შენ ხარ? შენ რა კითხვაზე თხილის ჭამავ ამაცადე თუ ჩემი ძმა? თხილის საჭველა თამუდი ახ კაცო. აბა რა, გამგებელი სამოვედი და თქვენ არ მიმიშვით გამგებელთან. კაცო, ოპერატორია. თქვენ ოპერატორი სახელი აქვია? გიორგი. გიორგი ხო? ოპერატორი ხარ თუ ჟურნალისტი მაინც ვერ გავიგე. ოპერატორი. ჩამოყალიბების სტადიაში უბრალოდ. მერე მოდი გაცვალეთ როლები. გიორგი თქვენ ბატონ მოუტან და თქვენ გაცვალეთ როლები. იქნებ კარგად გამოგივიდეთ. აი გეშინა. იმიტომ რომ თქვენ უფრო გვცემთ კითხებს პასუხს ვიდრე ბატონი უტა და გამოგივიდეთ თემა. მანქანა მაგიტი გასარეცხე. ანუ თქვენ არ გცემთ პასუხს ბატონო უტა თქვენ არ გცემთ. სად არის მოდი? ჯერ სად? პასუხს არ გცემთ ესე იგი. მაგარი გაცვალეთ. ზან. ისე მაგარი თუ მაინც ვერ გაუკეთებ გამგებელს, მაინც ხომ მივედი ახლა.